Coris Democratul Chartulobis Centri David Magradis poemis Giacomo Pontis prezentația Shedga rogorc autor ma sazogadobas ganumarta poemashi mis mier ganuli gza asakhuli sadats is usamartlobisa da borotebis cinaamde gibrdvis shekhodra sazogadobis nobili tsarmomadgelebis estrebodnen. Ყველას ვისაც აინტერესებს ლექსი, ვისაც აინტერესებს სიმართლე, ვისაც აინტერესებს პოეტის მიერ დანახული დღევანდელობა, საერთოდ სამყარო, ჩვენი ეპოქა, ჩვენი დღევანდელი დღე, შევეცდები, რომ შეძლებს დაგვარად, როგორც შემიძლია, ისე გამოვხატო ჩემი განწყობილება, ჩემი დამოკიდებულება. ქართველი კაცია, თავისი ტკივილები, თავისი საფიქრალი, თავისი სტილით რაღაც მოიტანა ქართულ პოეზიაში და საერთოდ ძალიან კარგი დღეა, იმიტომ რომ ჩვენ დავივიწყეთ უკვე, რომ აი პოეზია არსებობს, არა ჩვენ პოეზიის ქვეყანა ვართ.